დილამშვიდობისა მეგობრებო. დღეს ჩემი მეგობარი მოდის და ერთობლივ ვიდეოს ვგეგმავთ. მანამდე კი სახლის ტური ხო არ მოვაწყოთ? აი, ჩემი საძინებელი ცბათ. ხის კედლები და დიდი ფანჯარა, საიდანაც დილის შუქი ლამაზად შემოდის. ეს არის ჩემი მისაღები ოთახი ტათ. დიდი ხის მაგიდა, სანადირო სურათები კედელზე და რამდენიმე რუსტიკული დეკორი. აი, აქ ვამზადებ უგემრიელეს საუზმეებს, ციტათ. უბრალო, მაგრამ ლამაზი სამზარეულო ხის კარადებით. აივნიდან ხედი ყოველ დილით ახალი შთაგონებაა, ტყისა და მთების სილამაზე. ეს იყო ჩემი სახლის ტური. ეი, სად ხარ? გელოდები? ხორცს მოიტან? დღეს ხინკალს ვაკეთებთ. ოჰ, შენ ხარ? აბა, რა მოიტანე, კაცო? ხორცი მოვიტანე. ღორის დე, შენი საყვარელი. რა ჯანდაბად მინდა ღორის ხორცი, გაგიჟდა ეს კაცი. ნამდვილი ხინკალი ბატკნის ხორცით კეთდება. ხო, მაგრამ მარტო ეგ გქონდათ მაღაზიაში. არ მეგონა თუ გაბრაზდებოდი. მოდი, ახლა ცხვარი უნდა დავიჭიროთ. ჯუბერს მაინც ბევრი ყავს. ყოველ ჯერზე როცა რაღაცას მოიფიქრებ, ტყეში სირბილით მთავრდება. თუ ჯუმბერმა დაგინახა, გესვრის. ახლა წადი შევარდი და ერთი დაიჭირე. მე შევარდე. შენ გაგიჟდი. ცხვარია, დინოზავრი კი არა. ჩუმად, გაიგონებს. რა იდიოტია. ეს არის მისი სტელსი რეჟიმი. ეს კატასტროფაა. ჯუმბერი მოგვდევს. გაიქეცი. ცხვარი ხო არ დავაგდო? ხო არ გაგიჟდი? მაგისთვის მოვედით. გაიქეცი. ძლივს გამოვაღწიეთ. ხო გითხარი, ჩუმად უნდა წამოგეყვანა. მოდი ხორცით დავიწყოთ. წვრილად უნდა დავჭრათ და ხახვში ავურიოთ. ახლა დავამატოთ ტყის ველური სანელებლები ზათ. ეს ხინკალს განსაკუთრებულ გემოს აძლევს. მოდი ცოტა წყალი დავამატოთ და ხორცის ნაზავიც მზადაა. ახლა იდეალური იქნება. ხორცს ვდებთ ცომში და ასე ვკეცავთ. ჩემი უფრო ფუნთუშას გავს, მაინც ითვლება, ხო? დიდი ქვაბი ცეცხლზე დგას, წყალი დუხს ზოთ, ახლა ხინკალი მოვხარშოთ. ხინკალი მოხარშულია, აბა, ამოვიღოთ და გავსინჯოთ. ახლა ეს იდეალურია, ხინკალი და ცივი ლუდი, ზუსტად ის, რაც ტყეში გვჭირდება. ხინკალი ასე თუ არ ჭამე, თითქმის ცოდვაა. კუნწებსაც ნუ ჭამ, კაცო. დატოვე კუნწები. ეს არის უგემრიელესი ნაწილი. აი, ასე კეთდება, ბეთ, კუნწი გვერდზე, ხინკალი მის გარეშე. კაროჩე მეგობრებო, დღეს ძალიან მაგარი დღე გამოვიდათ. ხინკალი გავაკეთეთ, ტყეში ვიბოდიალეთ, დათვი ცოტა ატრაკებდა, მაგრამ მოვყომარდით. ვისაც მოგეწონა დაალაიქეთ და კომენტარებში რამე ჩააგდეთ. ხვალ კადრებში.